Ilia Ჭავჭავაძე სამეცნიერო ბიბლიოთეკაში დღეს ბავშვთა სოფლის ბენეფიციარებს საჩუქრად სხვადასხვა დასახელებისა და თემატიკის საბავშვო ლიტერატურა გადასცეს. Акция ერთჯერადი არ არის მსგავსი ტიპის საქველმოქმედო აქტივობებს ბიბლიოთეკა წლის განმავლობაში სხვადასხვა ორგანიზაციებში ახორციელებს. Ასეთი აქციები ჩვენი ბიბლიოთეკისათვის უცხო არ არის. Ჩვენ ბიბლიოთეკის წიგნათი ფონდიდან გამოჩითულ წიგნებს ხოლმე ყოველთვის ვუნაწილებთ ქალაქის საგანმანათლებლო დაწესებულებების ბიბლიოთეკებს. ქუთაისის ილია ჭავჭავაძის სახელობის ბიბლიოთეკამ საჩუქრად გადმოცა ჩვენს ბავშვებს წიგნები, რაც ძალიან დაეხმარებათ მათ ცნობიერების განვითარებაში. იმედი გვაქვს, რომ ეს თანამშრომლობა გაგრძელდება. მინდა აუცილებლად აღნიშნო ის, რომ კარგი ურთიერთობა გვაქვს მერვე ბიბლიოთეკასთან. ერთი წლის მანძილზე მემორანდუმის გვაქვს გაფორმებული მემორანდუმი, ვღებულობთ მონაწილეობას გამოფენა გაყიდვებში,